Xiaomi წელს საკმაოდ სერიოზულად განაახლა ტესერია, უფრო დიდი ელემენტი, ახალი ფლაგმანური პროცესორი და გაუმჯობესებული კამერები, მაგრამ ღირს თუ არა 17T Pro-ში დამატებითი თანხის გადახდა. ნახოთ, ამ smartphone-ების ყუთში შეხვდებით რა თქმა უნდა ადაპტერებს, კაბელებს, кейსებს და ზოგადად ჩინური ბრენდები ყუთში ყავასთან ჩაისაც შემოგთავაზებენ თუ მოგინდათ. Smartphone-ების წინა მოდელებთან შედარებით ახლა უკანა პანელზე Gorilla Glass 7i გვაქვს, ისევე როგორც წინ ეკრანზე. ჩარჩოები კი ისევ იგივეა, Pro-ს ალუმინის ჩარჩო აქვს 17S პლასტმასის, თუმცა უნდა ვთქვა, რომ ეს პლასტმასის ჩარჩო ხელში არ იგრძნობა და პრემიუმ ხარისხის შეგრძნებას ტოვებს, ისევე როგორც 17T Pro. ორივე smartphone-ს აქვს IP68 მტვრისგან და წყლისგან დაცვა. ფერების ახალი არჩევანიც გვაქვს 17S 4 ფერში შევხვდებით, თეთრი, იასამნისფერი, შავი და ეს შესანიშნავი ცისფერი, რომელიც ულამაზესია ჩემი აზრით, ხოლო 17T Pro-ს 3 ფერში, მუქი იასამნისფერი, მუქი ლურჯი და შავი. ეკრანში უკვე ზომაში გვაქვს განსხვავება. აქამდე 15T და 15T Pro ერთი და იმავე ზომის იყო, ახლა კი 17T 6.59 ინჩიანია, ხოლო 17T Pro 6.83 ინჩი. ორივე Full HD+ რეზოლუციით და 120 Hz ეკრანის განახლების სიხშირით, თუმცა Pro-ს 144 Hz აქვს კონკრეტულ თამაშებზე. როგორც უკვე ვთქვი, აქაც Gorilla Glass 7i გვაქვს. პიკური სიკაშკაშე კი წინა მოდელთან შედარებით გაიზარდა და ამ smartphone-ებში 3500 nits შეადგენს, რაც არის ძალიან მაგარი. რა თქმა უნდა, თითის ანაბეჭდის ოპტიკურ სკანერს ვხვდებით ეკრანებში, თუმცა რაც არ მომწონდა, ის ისევ დატოვეს. ეს სკანერები არის ძალიან ქვემოთ დაყენებული და არაკომფორტულია ანაბეჭდის გამოყენება. მე ის მაინტერესებს, რატომ ვერ აწიეს ზემოთ. აი მაგალითად, როგორც აქვს Poco F8 Pro-ს. უკეთესი შეიძლებოდა ამ მხრივ. ამ smartphone-ებს საწყისი მეხსიერება 256 GB აქვთ, ხოლო Zoomer-ში ორივეს 512 GB-იან ვერსიასაც შეხვდებით, 12 GB ოპერატიული მეხსიერებით და UFS 4 და 1. Xiaomi-s ამ smartphone-ებში Android 16-ზე მომუშავე Xiaomi-s HyperOS 3 შეხვდებით. HyperOS-ი აშკარად დატვირთულია ანიმაციებით თავის სისტემაში და ამას დიდ ლაიქს ვუწერ მე პირადად, ძალიან ლამაზი და ინტერაქციული სოფტია, ჩემი პირადი აზრით. Xiaomi 5 წლიან სისტემურ განახლებას გვყვირდება, ხოლო უსაფრთხოების განახლებები 6 წლიანი იქნება, რაც არის ძალიან მაგარი. ხელოვნური ინტელექტი რა თქმა უნდა გვაქვს, ჩართვის გლაკზე სულ ცოტა ხნით დაჭერით Gemini-ს ჩავთავთ ასისტენტად, ხოლო Xiaomi-s ხელოვნური ინტელექტი პარამეტრებში გვხვდება და საკმაოდ ბევრი არჩევანი გვაქვს. AI მთარგმნელი, დინამიური wallpaper-ების შემქმნელი, AI ტიტრებიც კი ვიდეოებისთვის და ძალიან cool მე თუ მკითხავთ. განსხვავებები გვაქვს ასევე წარმოდობაში. 17T-ში უკვე გვაქვს MediaTek-ის Dimensity 8500 Ultra, ხოლო 17T Pro-ში ახლა არის MediaTek-ის Dimensity 9500. ესეთი ფლაგმანური ჩიპსეტი გვხვდება აქ. ასევე განსხვავება გვაქვს ელემენტშიც. წინა მოდელებს თუ იდენტური 5500 mAh-იანი ელემენტი ჰქონდათ, ახლა 17S 6500 mAh-იანი, ხოლო 17T Pro-ს 7000 mAh-იანი ელემენტი აქვს და ეს განსხვავება საკმაოდ იგრძნობა, რადგან ტესტებმა აჩვენა, რომ 17T Pro ბევრად უკეთეს შედეგებს დებს ელემენტის გამოყენების მხრივ. დამხტულ სისწრაფეც სხვადასხვაა, 17T 67 ვატით იმუხტება, Pro კი მთელი 100 ვატით, დაფინავს. არა მარტო ეს, Pro-ს ასევე 50 ვატიანი უკაბელო დამხტვაც აქვს. ორივე smartphone-ს ასევე 22.5 ვატიანი კაბელით უკუდამხტვაც დავუმატეს, ანუ power market-აც გამოიყენებთ თუ დაგჭირდათ ორივეს. ძალიან cool. გაზრდილი ელემენტები წონაზეც მოქმედებენ და ცოტათი დავძიმდა ორივე smartphone. 17T 200 გრამი გახდა, Pro კი 219. ჩატარებული ტესტების მიხედვით, გრძელვადიანი მაღალი დატვირთვის შემდეგ პერფორმანსი საგრძნობლად დააკლდა 17T Pro-ს, ხოლო 17T-მ შეინარჩუნა გრაფიკული პერფორმანსი. ორივეს აქვს თხევადი გაგრილების სისტემა, რომელიც სიცხეს აქტიურად შლის, რაც რა თქმა უნდა გრძელვადიან სტაბილურ წარმოდებას ხელს უწყობს. დღის ბოლოს თუ გეიმინგისთვის გინდათ, smartphone 17T Pro-ს გირშევდით, რადგან როგორც უკვე ვთქვი, უკეთესი ჩიპსეტი და ელემენტი აქვს, თანაც დიდი ეკრანი თამაშებისთვის ასევე უკეთესია. უფრო მეტი რაღაცა ჩანს. ოკეი, კამერები. 17S მთავარი კამერა 50, ტელეფოტო ასევე 50, ultra-wide 12 და selfies კამერა 32 მეგაპიქსელიანია, წინა მოდელის იდენტური, თითქმის. ახლა ამ smartphone-ში არის პერისკოპული ტელეფოტო კამერა და ოპტიკური ზუმი გაზრდილია 5x-მდე, რაც არის შესანიშნავი. წინა მოდელში მხოლოდ 2x იყო და ეს ბევრად უკეთესია. 17T Pro-ს კამერები კი ზუსტად იმავე მეგაპიქსელის რაოდენობითაა, როგორც 17T-ს, თუმცა განსხვავებას ვხვდებით სენსორში და მის ზომაში. Pro-ს გაცილებით უფრო დიდი ზომის სენსორი აქვს, თანაც აქვს გაუმჯობესებული სენსორი, Light Fusion 950. როდესაც 15T Pro განვიხილე, გაუცებული ვიყავი იმ smartphone-ის კამერით, ხო და ახლაც არაფერი შეცვლილა. შესანიშნავი დეტალიზაცია, ფერები და ვიდეო გადაღება. 17S კამერები ასევე შესანიშნავია, მისი წინამორბედის კამერები არ იყო მაინც და მაინც საუკეთესო, მაგრამ ახლა ეს smartphone ასევე შესანიშნავ შთაბეჭდილებას მიტოვებს. მithometes პერისკოპული 5x კამერა. 2x ბევრად ჯობია, რა თქმა უნდა. ვიდეო გადაღება ამ ახალ მოდელებში შეგიძლიათ vlog ფორმატშიც, რაც არის შესანიშნავი და ჩემი აზრით ძალიან ფლაგმანური smartphone-ის შესაძლებლობაა ეს. ამით შეგიძლიათ მონტაჟისას თქვენი color grade-ოთ, ანუ ფერები დაადოთ, ხო და არის ძალიან cool.
ძალიან მაგარი. თვით უმეტეს 17T Pro-ს შეუძლია 8K-ში გადაღება. რა თქმა უნდა, Xiaomi-ის ფლაგმანური მონაცემების smartphone-ებში შევხვდებით Leica-s ლინზებსა და ფერის პროფილებს. ორივე smartphone-ის მთავარი კამერა Leica-s Summilux ლინზებია, 1 შუშა პლუს 6 პლასპასის განლაგებით, რაც უკეთესი ხარისხის ფოტოებს გვაძლევს. ფერის პროფილები ბევრჯერ მიხსენებია და კიდევ ვიტყვი, რომ შავ-თეთრი მიყვარს ძალიან. არჩევანი კი საკმაოდ დიდია აქ. ვფიქრობ, რომ ამ ორ smartphone-ს შორის ყველაზე დიდი საერთო არის კამერა. ორივე მშვენიერ ფოტოებს იღებს, თუმცა დღის ბოლოს Pro-ს უკეთესი და უფრო დიდი სენსორი უმჯობესია. თავისი 8K ვიდეო გადაღებით. ორივე smartphone-ი გამოირჩევა ფლაგმანური მონაცემებით, კარგი ელემენტით, წარმადობით, მშვენიერი კამერებით, კარგი სტერეო სპიკერებით. თუ ჩემსავით პატარა smartphone-ები უფრო მოგწონთ და გინდათ კარგი კამერა, მაშინ 17T-ს შეძენით არ ინანებ, ხოლო თუ კამერაც ფლაგმანური დონის გინდათ, ისევე როგორც წარმადობა და ელემენტი, მაშინ 17T Pro არის შესანიშნავი არჩევანი. გადაწყვეტილების მიღებაში Zoomer-ის საიტი დაგეხმარებათ, smartphone-ების ლინკები ქვემოთ იქნება აღწერაში, გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოგჩეთ ახალი ვიდეოები და მე შემდეგ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით. ნახვამდის!